7 აპრილს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 12 საუფლო დღესასწაულიდან ერთ-ერთს ხარებას ზეიმობს. სადღესასწაულო წირვა საქართველოს ყველა მოქმედ ტაძარში დილიდანვე აღევლინა. უწმინდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტმა ილიამ მეორემ საღვთო ლიტურგია ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში აღასრულა. თანამსახურებდნენ საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიო, ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი დანიელი, ტიტულარული მიტროპოლიტი სერაფიმე და სხვა სასულიერო პირები. საქართველოს ეკლესიის საჭათმყრობელმა სრულიად საქართველოს ხარების დღესასწაული მეულოცა და დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა. კილოსავს აბდიდებულ დღესასწაულს ხარებობას. ეს სიხარულის და სიყვარულის დღესასწაულია. მე არაერთხელ მისგვავს თქვენთვის, ძველი ქრისტიანები, მართლმადიდებლები, ამბობდნენ, რომ ცვიტი ბუდესაც არ იკეთებს ხარების დღეს. დღესასწაულობს მთელი სამყარო. დღეს თითქოს სადა ქვეყანა შეუერთდა ერთმანეთს და ღმერთი ლოცავს მიწიერს და ზეციერს სამყაროს. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ სიხარული გამოვლინდება სიყვარულიდან. თუ სიყვარული არ გაჩნდია ადამიანს, სიხარული არ ექნება. ჩვენ ცხოვრობთ ურთულეს დროს. იმ დროს, როცა ბოროტი და კეთილი დაპირისპირებული არიან ერთმანეთის მიმართ. ჩვენ გრძნობთ რამდენად მძიმეა ეს ბრძოლა. წმინდა მამები ამბობენ, რომ რაცა ეშმაკი იგრძნობს, რომ მოახლოებულია მისი დასასრული, ის გააძლიერებს ბრძოლას. განსაკუთრებით ებრძვის ახალგაზრდობას. ჩვენ ცხოვრობთ იმ დროს, რაცა ადამიანი უნდა ცხოვრობდეს სხვებისათვის, გაჭირვებული ხალხისათვის. ეს ერთ-ერთი სახეობა ბრძოლისა. თქვენ და ჩვენ გაგვიაძვილდება ბრძოლა ბოროტთა, თუ ჩვენ ვიზრუნდებთ გაჭირვებულ ხალხს. ღმერთმა ძალა მოგცეთ, ღმერთმა დაგლოცოთ, სული წმინდა მოვიდეს თქვენზე და ძალი მაღლისა ხფარვიდეთ თქვენ.
დალაცვილი და გახარებული იყავით. ღმერთმა ბედნიერი და სასიხარულო აღდგომა გაგვითებოს. საზეიმო წირვას საპატრიარქოსთან არსებული ჩოხოსანთა საზოგადოების წევრები და კათოლიკოს პატრიარქის ნათლულები ესწრებოდნენ. ტაძარში შეკრებილები ხარების დღესასწაულის განსაკუთრებულ მნიშვნელობაზე საუბრობდნენ. ვულოცავ ყველას ხარების დღესასწაულს, ძალიან დიდი დღესასწაულია, რა თქმა უნდა, ხარება. ამდენს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელ მარიამს ეუწყამ მთავარანგელოზი გაბრიელისგან, რომ კაცობრიობას მესია მოევლინებოდა და მოგეხსენებოდა კაცობრიობას მრავალი ათასი წლის განმავლობაში. ჰქონდა ეს მოლოდინი, რომ ადამიანის დაცემის შემდეგ მესია მოევლინებოდა და გამოიხსნიდა ადამიანების სულს. ძალიან დიდი შინაარსის არის ეს დღესასწაული, მისი უწმინესობა ყოველთვის თხოვს ხოლმე მრევლს ამ დღესო, განსაკუთრებით ეცადუნოს სხვა ადამიანებს სიხარული მიანიჭოს და სიხარულის მონიჭებელი ყოფილიყოს დღევანდელ დღეს ყველა თქვენგანისთვის. ხარების ბრწყინვალე დღესასწაულს ულოცავთ სრულიად საქართველოს, ჩვენს მართლმადიდებელ ერს, ჩვენს ძვირფას პატრიარქს, ჩვენს სულიერ მამას, რომლის წინააღმდეგაც აიხედავთ, ვიღაც ვიღაცები გამოდიან და მოკლედ ესეთ ამ დიდ მარხვაში ასეთი ბრძოლებით რაღაცა თითქოს მოქმედებენ თავის დაუნებურად. მე მინდა ბარემაქვე ვთქვა და სულ ყველას განსაგუნა ვთქვა, რომ ჩვენ პატრიარქის ჩოხოსნები და ალბათ თამამად შემელია ვთქვა მთელი ქართველი ერი იდგება უწმინდესის გვერდით და ჩვენი დაცვამას აღჭირდება, ის აქეთ გვიცავს და უფლის ლოცვა კურთხევით, მაგრამ ჩვენ ყველამ გაიგოს, რომ ჩვენ არაფერს არ დავთმობ, ჩვენ ვაფასებ ჩვენი ეკლესიის სიწმინდეს, ჩვენი პატრიარქის უზომო ღვაწლს ჩვენი ერის მიმართ და დიდ სიყვარულს და ასე რომ ჩვენ სათუნო მამას გვერდში უდგებით ბოლომდე. მე მინდა ბარემ აქვე შევახსენო მთელ საქართველოს, რომ 1625 წელს ზუსტად ხარება დღეს მარტყოფის ველზე გიორგი სააკაძის მეთაურობით ქართველებმა დაამარცხეს ირანის მტარვალი ჟაჰაბაზის მიერ გამოგზავნილი 30,000-იან ლაშქარი და ამით გადაარჩინეს ქართლ-კახეთი გადაშენებას. აი ესეთი გმირების მაგალითებზე უნდა იზრდებოდეს ჩვენი მომავალი თაობა და აქედან ჩვენ გვინდა მარტყობის ველზე ავიდეთ და მათ ხსოვნას პატივი მივაგოთ, მიყვავს პატარა ჩოღოსნები, დიდების თავისთავად იქ ვიქნებით და მთელ საქართველოს ულოცავ კიდევ ერთხელ ხარების ბრწყინვალე დღესასწაულს და იმ დიდ გამარჯვებასაც, რაც მარტყომში მოიპოვეს ჩვენმა წინაპრებმა. ვულოცავ სრულიად საქართველოს ხარების ბრწყინვალე დღესასწაულს ჩვენი გუნდისთვის, პატრიარქის ნათლულთა გუნდისთვის. ეს იყო პირველი დღე, როდესაც მსახურებაში მივიღეთ მონაწილეობა. ჩვენს უწმინდესობას მინდა მიულოცა, დღეგრძელობა ვუსურვო, მშვიდობა ჩვენს ერთს და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა აი ამ ბედნიერი დღისთვის. პირველ რიგში მთელ საქართველოს ვულოცავ ხარების დღესასწაულს, განსაკუთრებით მინდა მიულოცა პატრიარქს, ჩვენს პატრიარქს, ჩვენს გუნდი პატრიარქის ნათლულები. დღეს ვიგალობთ ჩვენ პირველად, ვიგალობთ მისთვის. ეს ჩვენთვისაც პირველი იყო, იმედი მაქვს მას გავახარეთ. ჩვენ გულით და სულით მიულოცეთ მას ეს დღესასწაული. უსურვებთ დიდხანს სიცოცხლეს, ჯანმრთელობას და ბედნიერებას. ყველას მიულოცავ ხარების ბრწყინვალე დღესასწაულს, დედა ღვთისმშობელი ფარავდეს სრულიად საქართველოს და ჩვენი პატრიარქი გაგვიძლიეროს. რამდენიმე სასულიერო პირთან მიმართებით, ჭყონდიდელ მიტროპოლიტ სტეფანეს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ, სენეკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ. საპატრიარქომდე მივა გაათით მონთემის. დიახ, ჭყონდიდში ის გადაწყვეტილება, რაც მოხდა, არის ძალაში, სანამ არ განიხილავს ზემდგომი წმინდა სინოდი, იმიტომ რომ სააპელაციო წერილი აქვს შემოტანილი. ღვთისმშობელო ქალწულო, გიხაროდენ მომადლებულო მარიამ, უფალი შენთანა, კურთხეულ ხარშენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მოცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გიშევ სულთა ჩვენთა. სწორედ ამ სიტყვებით აუწყებს გაბრიელ მთავარანგელოზი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, რომ მისი წიაღიდან კაცობრიობას მოევლინება მაცხოვარი, ძე ღვთისა. საუკუნეების შემდეგ კი ამ ყოვლისმომცველ სიტყვებს უზარმაზარი კრძალვითა და სიყვარულით მთელი ქრისტიანული სამყარო გაიმეორებს. ხარება დასაბამია თავად უფლის განკაცებისა. ეს დღე არის სიმბოლო იმისაც, რომ მოწყალე უფალმა არ დაუშვა მისი საყვარელი ქმნილება ადამიანი, საუკუნო ცოდვებში შთანთქმულიყო და გამოუგზავნა ძე, რომელმაც შემდგომ საკუთარი სისხლით იხსნა კაცობრიობა.